ამის სახელოსნოში შედიხარ თუ რაღაცა ოდნამაიც გესმის ხელოსნოში, ქვავდები. კარგავ ლაპარაკის უნას და ვერ დაგიჯერებია, რომ ეს ერთი ადამიანს გაკითხული. ურაზი არასდროს მეგობრობაში არ გაგძნობინებს არც თავის ნიჭს, ამით უპირატესობას, არც თავის გავლილი ბიოგრაფიით რაღაცა უპირატესობას, ან იმ კავშირებითაი ურთიერთობით, რომელიც ის არ ჩვეულებრივი თბილისელი კაცია, ჩვეულებრივი თბილისელი ბიჭი, არაჩვეულებრივი იუმორით. აი და კარგი გუნისმელია.